salmăvit să acumis cursi pe data pereterii Burundeba, dar meni nu te-a bătat de economică să da business și simți a chlebs gagatnut, romani stres să acumis cursi și pacușia. Rusia tu prainis obma, a sebe rusat să da bila rusistui sancție bizdate se bam sa cartulus economica sunt mișnolovani riske bișe ucna, a mișe sa capina sta ministr, ma parlament și ganat schada sa da țorieta soțul sa amițele spiu jetis proiect ca nehilaven. Lasă hoce și vili are tahmeba să arta și rusă să are ingos agentul bișe pa sebebs, rom ucraina și rusetis ceci rizgavlina economica stuis boost erico, martalia migrație ulit algebis efecti economica se da debitie tunța, holodam irdap iri efecti sa analizit ca ce depsrom, om tanda დაკავშირებული ჯამური ეფექტი უარყოფითია განაცხადა მინისტრმა. ლაშა ხუციშვილმა ასევე ისაუბრა ინფლაციასა და აღდგენის ტემპზე, ის ამბობს რომ ეკონომიკა აღდგენის კარგ დინამიკას აჩვენებს, მათ შორის ტურიზმსა და ექსპორტში რუსეთის წილის გამოკლებითაც. ამომის არაპირდაპირი ეფექტები, როგორიცაა რეგიონში საინვესტიციო კლიმატის გაუარესება, ლოჯისტიკური პრობლემები და ენერგომატარებლებზე ფასების და გაცილებით მნიშვნელოვან რისკებთანაა დაკავშირებული, ვიდრე ისეთი პირდაპირი ეფექტები, როგორიცაა ექსპორტი, მიგრაცია, ფულადი გადმორიცხვები და ასე შემდეგ. თუმცა ხშირია შემთხვევები, როდესაც პოსტპანდემიური აღდგენა, განსაკუთრებით ტურისტულ ქვეყნებში, თუ ეს ქვეყანა რუსეთს ესაზღვრება, ხშირად მიგრაციულ ტალღებს და ომთან დაკავშირებულ სხვა მოვლენებს მიეწერება. Unebrivia, migrațiului talgis efecti economica ze aris da debiti, ca însă cu trebuie tu sacme eheba și dare bit magal și emusauliani, adamiene bis migrația, stunța, holodam pirdapiri efecti, să analiziți, ki aceuneps rom, omtan dacă și rebuli migrații, turismi se da exportis, geamuri efecti, uar opitia. Rom agara perutcuat, inflația se da sa investițio climatzeu. Bugetis განხილვა parlamentului am tot așteptat să mă îndinareb, sunt să își arăți să bolo versia. Orice sotul de sămițele bugetis bolo versia, gata mășoare boli să aștept că nu am de blebs tviz bolo să arăt cineva. Pine este să ministrul listrăm orice sotul de orice lise economicul izardi să mai cune belișe să zile belorum gaizardos, scrana chevridan at procent amde, am și evdeg mohteba orice sotul de sămițele resurse biz gata angarișeba, da zardi smi martule bit da corectirebat. Pine este ministrul madres agnișnarom orice sotul de sămițele lise, cel sunt tavroba bugetis să ne hot procentian zrdaze dagegmos apirebs, radganats magalia riskebi, mat choris regionuli riski, globaluri savaĝro bulmis shemtsireba, inflatsiis gamo msofliosi gamkatsrebuli monetaruli politika, aseve sheinishneba globaluri recesiis riskebits, ministri ambobs rom kveqanam damatebiti resursis mozidvas shesazrebloba gauchindeba, es aris turizmi da investitsiebis mimartuleba da shesadzloa ekonomikis zrdis matchonebeli zrdis mimartulebitats dakorektirdes. Ახლა კი დღის სხვა თემები. საქართველოში წამლების ფასი კანონით დარეგულირდება. Წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილებები უკვე წარდგენილია. Კანონპროექტი მედიკამენტის სახელმწიფოს მიერ დადგენილ რეფერენტულ ფასზე მაღალი ფასით რეალიზაციის შემთხვევებში ჯარიმების შემოტანას გულისხმობს. Კერძოდ, ფარმაცევტული პროდუქტის რეფერენტულ საცალო ფასზე მაღალ ფასად რეალიზაციის წესის დარღვევა გამოიწვევს გაფრთხილებას. Განმეორებით ქმედებაზე კი ჯარიმა იქნება 5000 ლარი. Ფარმაცევტული პროდუქტის რეფერენტულ საბიტუმო ფასზე მაღალ ფასად რეალიზების წესის დარღვევა კი გამოიწვევს დაჯარიმებას 22500 ლარის ოდენობით, განმეორებით ქმედების ჯარიმა არის 45000 ლარი. მედიკამენტების გარკვეულ ნაწილზე რეფერენტული ფასები შეგახსენებთ, რომ 2023 წლიდან ამოქმედდება. Ამის შემდეგ უკრაინა სამოგზაუროდ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ქვეყანა იქნება. Ამის შესახებ გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაში სახელმწიფოთა ურთიერთობის ხელმძღვანელმა ბექა ჯაყელმა თელარა გელანტიასთან ინტერვიუში ისაუბრა. როგორია ტურიზმის აღდგენის გლობალური დინამიკა და რა რისკები და გამოწვევებია სექტორში, გადაცემა რედაქტორი დღეს BMG TV-ს ეთერში 16 საათზე გავა. ახლა კი ინტერვიუს მოკლე ვერსიას გთავაზობთ. Როგორ მიდის, ასე ვთქვათ, ტურიზმის გამოჯანმრთელების, გაჯანსაღების ეტაპი პოსტპანდემიურ წლებში, როგორც დასაქმების, ისე ზოგადად მოგზაურობის აღდგენის მხრივ ერთგვარი ძირითადი რიცხვები რომ მოვიყვანოთ და შევაფასოთ. პანდემიის გავლენა, უარყოფითი გავლენა ხალსახაა. 1 მილიარდი შემცირდა საერთაშორისო ტურისტთა რაოდენობა მსოფლიოში. Ubiectul Cels, da, საერთაშორისო ჩამოსულთა რაოდენობით, მაჩვენებელი გაუთანაბრდა 1990 წლის მაჩვენებელს, ანუ ჩვენი წარმოდგენისთვის, რა მასშტაბი, რა დანაკლისი განიცადა სექტორმა. 100-დან 100
milion samușau adgilambe, romelic riski spășito, da, ძალიან დიდი პრობლემები შეექმნა კერძო სექტორს. Რა შეიძლება დღევანდელ მდგომარეობას 2022 წლის პირველი შვიდი თვის მონაცემით, ეს არის ჩვენი ანგარიში, 57% აღდგა ტურიზმის დინამიკა 2019 წელთან შედარებით. Რუსეთის აგრესია და უკრაინაში მიმდინარე ომი, რა თქმა უნდა, ქმნის გარკვეულ რისკებს და ჩვენი პროგნოზით დაახლოებით 60-70%-ამდე მოხდება ტურიზმის სექტორის აღდგენა 2022 წლის ბოლოს, 2019 წელთან შედარებით. COVID შეზღუდვებიდან, რომელიც პანდემიის გამო გაჩნდა გლობალურად ტურიზმის ინდუსტრიაში, რა რჩება, რა შეზღუდვები რჩება ამ დრომდე, რაც თქვენი შეფასებით გარკვეულწილად აფერხებს თუ ანელებს ტურიზმის აღდგენის ტემპს? აქ ორი რამ უნდა გამოვხსნათ. ერთი, რომ ყველაზე სწრაფად მზარდი რეგიონები, მათ შორის ევროპა და ახლო აღმოსავლეთი, ევროპის თითქმის ყველა სახელმწიფომ მოხსნა შეზღუდვები, მაგრამ საინტერესოა თუნდაც აზიის რეგიონი და ამ რეგიონის გაანალიზება. რა კუთხით არის საინტერესო, დიახ? ერთ-ერთი მთავარი ბაზარი აზიაში, ჩინეთი, რომელიც ყოველთვის იყო 2019 წელს ჩინელი ტურისტები დანახარჯების მოცულობით ნომერ პირველ ადგილზეა მსოფლიოში 2019 წლის მონაცემით. ჩინეთის ბაზარი ჯერჯერობით ისევ არ არის ხელმისაწვდომი და ესე ვთქვა, ყველა განსაკუთრებით ელოდება ჩინეთის ბაზრის გაფართოვებას. ანუ შეზღუდვები, რომელიც ეხება როგორც ჩინეთში მოგზაურობას, ასევე ჩინელი ტურისტების გასვლას საზღვარგარეთ. ბექა, უკრაინაზეც მინდა ძალიან მოკლედ ვისაუბროთ, ვიდრე უკვე ვთქვათ პოსტპანდემიურ პერიოდში ტურიზმში არსებულ ტენდენციებზე, ახალ ტრენდებზე გადავალთ. რა პროგნოზები აქვს დღეს გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციას არსებული რეალობიდან გამომდინარე უკრაინაში, ვთქვათ ომის შემდეგ როგორი შეიძლება იყოს და რამდენად საინტერესო, ასე ვთქვათ, უკრაინა ტურისტებისთვის? მე პირადად არ ვარ ნამყოფი და მაგალითად ერთი სული მაქვს, ჩავიდე და ვნახო და გავიცნო ის გმირი ხალხი იქ და ქვეყანაც, რა თქმა უნდა, მაინტერესებს. უკრაინის ერთ-ერთი პრობლემა იყო ცნობადობა. უკრაინა როგორც და უკრაინა ასოცირებული იყო კორუმპირებულ ქვეყნის იმიჯთან, ანუ კორუმპირებული ქვეყანა და ესე ვთქვა, ცნობადობა, რომელიც არ არსებობდა უკრაინის ტურისტული პოტენციალის შესახებ. რა შეიძლება აი კორუმპცია, ეს პრობლემა ცნობადობის მას აშკარად არ აქვს უკვე დღეს და არ ექნება, რა თქმა უნდა. ეს არ აქვს, დიახ. რა შეიძლება უკრაინამ დაიწყო წარმატებული რეფორმების განხორციელება, სამწუხაროდ ომი დაიწყო შემდეგ და ძალიან, მე მითხოდი, ეფექტიანი რეფორმების განხორციელება. რაც შეეხება ცნობადობას, მე შემიძლია ვითხრათ, რომ დღეს უკრაინა, აი როდესაც ომი დასრულდება და უკრაინა დაიწყებს ეკონომიკის აღდგენას და ტურიზმის სექტორის აღდგენას, უკრაინა იქნება ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა 60 ქვეყნების სიაში, სადაც ნებისმიერი ადამიანი, სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე, არ მაქვს საუბარი კონკრეტულ ქვეყანაზე. ზოგადად, იმიტომ რომ ინტერესის საგანი, აი ყველა არის განსაკუთრებული პატივისცემი დღეს უკრაინისათვის და უკრაინელებისათვის. ასე რომ უკრაინის ცნობადობა არსებობს, უკრაინა იქნება ერთ-ერთი წამყვანი სამოგზაურო ქვეყანა. საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია. BMG TV-ს ეთერში 15:00-დან 20:00-ზე ვბრუნდებით. დრაივით.